იღუმენი ნიკონი, დაცემული სულნი, პირველ ყოვლისა, მთელი გულით მინდა ერთი რამ გითხრათ. საყვარელო, საბრალო, მონათესავე სულო, ჩვენ ყველანი დაცემულ სულთა სფეროში ვიმყოფებით. ყველას ცოდვით შერყვნილი დამახინჯებული გვაქვს გულიც, ნებაც და გონებაც. ყველა ჩვენგანი, ჩვენი დაცემული ბუნების მეშვეობით უბყრივართ ამ სულებს. ისინი გონებას გვიბნელებენ, სხვადასხვა ღვთისგან განმდრეკელ აზრებს ჩაგვაგონებენ, რწმენას გვირყევენ, გულს გვიბილწავენ, სიკეთის, სახარების, მცნებების შესრულების ნებას გვთავენ, ჩვენში და სამაგიეროდ აძლიერებენ და აღახსნებენ ცოდვისკენ მიდრეკილებას. ქვეყნად ერთადერთი იყო, ვისაც შეეძლოა თქვა, მოვალს მთავარი იგი ამისა სუფლისაი და ჩემთანა პოს არარაი. ხოლო ჩვენში ყველაში ეშმაკს ძალიან ბევრი აქვს თავისი და ამ თავისის მეშვეობით დაუღალავად გვივლენს 1000 გვარ სისაძაგლეს. ამაში ადვილად დარწმუნდებით თუ საკუთარ თავს კარგად დააკვირდებით, მაგრამ ნუ თუ ამის გამო შიში უნდა დაგვეუფლოს, მოწყინებას მივეცეთ და სულით დავეცეთ ჩვენ, ვინც თვით ღმერთისაგან მივიღეთ მცნება, სოფელსა ამასა ჭირი გვაქვს. არამედ ნუ გეშინი, რამე თუ მე მიძლევიე სოფელსა. სოფელი და ეშმაკი იძლივნენ, ჩვენთან არს ღმერთი. ცხადია, საკუთარი ძალით ვერაფერს გავხდებით, ვერც მტრებს გავდევნით და ვერც მათ ზემოქმედებას გადავურჩებით, მაგრამ ჩვენ ერთი დიდი ძალა გვაქვს, უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს სახელი. დაცემულ სულთათვის ამ საშინელი სახელის მუდმივი მოხმობა, რამდენადაც ეს ძალგვიც ფანტავს აუძლურებს მათ, ჩვენში კი რწმენას განამტკიცებს, გულს განსწვენს, ცოდვისაგან განთავისუფლების იმედს გვინერგავს, სიკეთის ქმნის ნებას აძლიერებს ჩვენში, აღადგენს ცოდვილი ამაოებით მიწაში დამარხულ ღვთის ხატს, მოკლედ, ახალ კაცს სრდის. იესო ქრისტეს სახელი განსაკუთრებით ხშირი ზიარების პირობებში ის საფუარია, რომელიც აიძულებს ძველ კაცს, რომ იდუღოს და ახალ კაცად გარდაიქმნას. თუნდაც მთელი ჩვენი ცხოვრება ამოვებასა და ეშმაკის სამსახურში გქონდეს გატარებული. თუ მე-11 ჟამს მაინც შევიგნეთ ეს, შევინანეთ და გადავწყვიტეთ მამისეულ სახში დაბრუნება, ღვთის უსასრულო სიყვარული შეგვეგებება, მოგვიცავს, გამგწმენს, დიდების სამოსლით შეგვმოსავს და საუკუნო სიხარულით აღვახსებს. რომელი მოვიდეს ჩემ და არა განვაძო გარე და ვიდრე შორსღა იყო, იხილა იგი მამამან მისმან და შეეწყალა და მირბიოდა იგი და დავარდა ქეთსა ზედა მისა და ამბურს უყობდა მას. შესაძლოა, ჩვენ ჯერ კიდევ შორს, ძალიან შორს ვიყოთ უფლისაგან ჩვენი თვისებებით, ჩვენი ცოდვებით, მაგრამ რაკიღა გადავწყვიტეთ მისკენ სვლა, ის თავად მოდის ცოდველისაკენ. ყველაფერს მიუტევებს მას და შეჰყავს თავის სასუფეველში, სიყვარულისა და სიხარულის სასუფეველში. საყვარელო, ძვირფასო დავო, ნუ მივეცემით მოწყინებას, როცა ასეთი უფალი გვყავს. ესრე შეიყვარა უფალმან სოფელი ესე, ვით არმედ ძეცა თვისი მხოლოდ შობილი მოსცა მას, რაითა ყოველსა რომელსა რწმენეს იგი არა წარწყდეს, არამედ აქვდეს ცხოვრება საუკუნო. ღმერთი სიყვარული არს. შეუძლია თუ არა სიყვარულს გულგრილი იყოს, როცა მისი საყვარელი არსება იტანჯება და იღუპება. არც არ დართქმულა, რომ ღმერთს აქვს სიყვარული, არამედ ითქვა, რომ ღმერთი სიყვარული არს. ამგვარად, თუ მტრები ეჭვშის უიმედობას და 1000 სხვა რაიმეს დათესავენ თქვენში,
ნუ გაუბავთ მათ საუბარს, ზურგი აქციეთ მათ, ჯვარცმულ ქრისტეს მიაბყართ მზერა, გაიხსენეთ სახარების ყველა ის სიტყვა, სადაც განსაკუთრებით ნათლად ჩანს ღვთის სიყვარული. მოუხმეთ უფალიოსო ქრისტეს სახელს და მტრებიც გაქრებიან. არა არ ცოდვა შეუნდობელი, უკეთუ ოდენ ინანდე. გვეუბნება ისაკასური. მთელი ქვეყნის ცოდვები ისე დაინთქმის ღვთის სიყვარულის ზღვაში, როგორც წყალში ჩაგდებული კენჭი. მხოლოდ ის წარწყმდება, ვისაც თვითონ სურს წარწყმება. 1946 წლის 19 ნოემბერი.